ესე იგი მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში მე გამოვაცხვე მჭადები, დიახ. ვაი შენს პატრონს. მოკლედ მეგობრებო, ამდენი ხანი ჩემი მშობლები მიკეთებდნენ საჭმელს, ესე იგი პირველად ვცადე მეგობრებო მე საჭმლის დამოუკიდებლად გაკეთება, ასე რომ არ დამცინოთ კომენტარებში, ხა არ დაიწყოთ ვაიმე დედას ბიჭი ხარო. Meanwhile. აუ, ცუდად დავაგდე ძალიან. ოი ჩემ, გაასწორე მას ხელით. ეგ არის. 2 hours later. ეგ არის მეგობრებო, მჭადები გამზადდა უკვე და ეხლა დავაწყობ თეფშზე. ეს ერთი, ეს ორი, ეს სამი, ეს ოთხი, ეს ხუთი და ესეც ექვსი მჭადი მეგობრებო. და რაღა თქმა უნდა მეგობრებო, დავაგემოვნებთ ჩემ გამომცხვარ მჭადს და ნაყიდ ყველს კოკა-კოლასთან ერთად. ხო და გადავიდებ ახლა მეგობრებო ერთ ცალ მჭადს და ყველს ჩემს თეფშზე და დავაგემოვნოთ. მაგარია. ძალიან გემრიელია იმენა ხალხო. ასევე მეგობრებო, დამიწერეთ კომენტარებში შეჭამდით თუ არა ჩემს გამომცხვარ მჭადს და მაღაზიაში ნაყიდ ყველს მეგობრებო. დამიწერეთ თქვენი აზრი, რა სიტყვით არ ჩემ გამომცხვარ მჭადებზე. აი ესე კარგად რომ დაინახოთ, არ ვიცი კამერაში როგორ ჩანს, მაგრამ არა უშავს. და ესე იგი ეხლა მეგობრებო, ამ მჭადს და ყველს შევჭამ და დაგიბრუნდებით. აა, რა გემრიელია. ხო და მეგობრებო, სანამ დავასრულებ ვიდეოს, შევქმენი ახალი არხი სახელად სერგიონ ტოპ. პატარები ვინც ხართ, არავინ არ გამოიწეროთ მეგობრებო ეს არხი, იმიტომ რომ ესე იგი ამ არხზე გადავიღებ ედიტის მონტაჟის გარეშე ვიდეოებს, მაგრამ მთავარი ნაწილი არის ვიდეოებში უნდა შევიგინო და რაღაცეები, გინებებით იქნება ვიდეოები, ასე რომ ბავშვებმა არ გამოიწეროთ ეს არხი. მაგრამ სამაგიეროდ ვინც ხართ წლოვანი ხალხი, ასევე ვინც ხართ მოზარდები, თხოვნა იქნება გამოიწერეთ არხი მეგობრებო, ლინკი იქნება აღწერილობაში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ვიდეოები იქნება გინებებით მაგ არხზე, ასევე მონტაჟის გარეშე და ესე იგი მეგობრებო, ეხლა მოვრჩი ჭამას მჭადი და ყველის ჩემი გაკეთებულის, ხო და გავძეხი, ძალიან გემრიელი იყო მოკლედ. და ესე იგი მეგობრებო, რას ფიქრობთ, ხო არ დავიწყო კულინარიული ვიდეოები ამ არხზე, სადაც მე შევეცდები, რომ გავაკეთო კერძები და მერე ბოლოს დავაგემოვნებ და გეტყვით გემრიელი გამომივიდა, ცუდი გამომივიდა თუ როგორი. კაროჩე, ესეც დამიწერეთ მეგობრებო კომენტარებში, რა სიტყვით თქვენი აზრი დამიწერეთ აუცილებლად. ხო და მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, ავიყვანოთ ეს ვიდეო 30 ლაიქზე და ხო და ეხლა დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ ყველას და ნახვამდის. წმინდა ვინ ჩემი..